21 საუკუნეში ნუ თუ შეიძლება ეს მთელი ქალაქის კეფალიები ჩამოდის ჩემ სახლის უკან. ზემო ალაზნის სარწყავი არხის პრობლემით, სადაც მრავალი წლის განმავლობაში ქალაქის კანალიზაცია ჩაედინებოდა, თელავის ტელეკომპანია თანამგზავრი არაერთხელ დაინტერესდა. როგორც სოფელ კურდღელაურის მოსახლეობა ახალ ამბებთან აცხადებდა, არხი დასახლებულ პუნქტზე გადიოდა და ადგილობრივი მოსახლეობის ჯანმრთელობას სერიოზულ საფრთხეს უქმნიდა. საკითხით არაერთხელ დაინტერესდნენ გარემოს დამცველებიც, თუმცა პრობლემად რჩებოდა. Წლების განმავლობაში უყურეთ აი ამ ხევს, ეხლა გაზაფხული მოვიდა, ეხლა რა მდგომარეობაა და გაზაფხულზე რა მდგომარეობა შეიქმნება იქ, თქვენ წარმოიდგინეთ. ეს ხალხი აქ როგორ უნდა გაჩერდეს და საერთოდ როგორი აქ ცხოვრება, თქვენ წარმოიდგინეთ ყოველდღიურად, რომ გესმის ქალაქის კანალიზაციის სუნი. აქ იზრდებიან ბავშვები, აქ თამაშობენ ბავშვები. კიდე ახალი ვირუსი უნდა მოიტანოს აი ამ ხევმამე დარწმუნებული. თელავის მუნიციპალიტეტის მერიაში აცხადებენ, რომ პრობლემა, რომელიც ადგილობრივ მოსახლეობას მრავალი წლის განმავლობაში აწუხებდა და რის გადაჭრასაც დიდი რაოდენობით თანხა სჭირდებოდა, მოგვარებულია. მერის ინფრასტრუქტურის განყოფილების უფროსის დავით ქსოვრელიშვილის თქმით, მსოფლიო ბანკის ინფრასტრუქტურის სამინისტროს და გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის თანადაფინანსებით 5 წლის წინ დაწყებული 15 მილიონიანი პროექტი განხორციელდა და სოფელ კონდოლის მიმდებარე ტერიტორიაზე მშენებარე გამწმენდი ნაგებობების შენებლობა დასრულდა. წლების განმავლობაში თელავის მუნიციპალიტეტს არ ჰქონდა ის გამწმენდი ნაგებობა, რომელიც მოახდენდა ქალაქის საკანალიზაციო სისტემის გაწმენდას. წლების მანძილზე ეგრეთ წოდებული ფეკალური მასები ღიად მიედინებოდა თელავის შემოსასვლელიდან მდინარე ალაზნამდე. ეს იყო უდიდესი პრობლემა, რომლის დაფინანსებასაც ჭირდებოდა ძალიან დიდი თანხები. დაახლოებით 5 წლის წინ მსოფლიო ბანკის დახმარებით დაფინანსდა 15 მილიონიანი პროექტი, დამთავრდა სოფელ კონდოლის მიმდებარე მდინარე ალაზანთან გამწმენდი ნაგებობის მშენებლობა. დავით ქსოვრელიშვილის განცხადებით ასევე დასრულდა 11 კილომეტრიანი სიგრძის საკანალიზაციო კოლექტორის და დამხმარე ნაგებობის მშენებლობა, რაც მრავალწლიანი პრობლემის გადაჭრის აუცილებელი პირობა იყო. მერიაში ირწმუნებიან, რომ ზემო ალაზნის სარწყავი სისტემის საკითხი, სადაც მთელი ქალაქის ფეკალური მასები მიედინებოდა, აღარ არსებობს. დამთავრდა საკანალიზაციო კოლექტორის მშენებლობა 11 კილომეტრი სიგრძის, ასევე დამთავრდა ის დამხმარე ნაგებობები, რომლებიც მოწყობილია ქალაქი თელავიდან სოფელ კონდოლამდე. შესაბამისად, როდესაც თელავის კანალიზაციის ქსელის ნაწილი ღიად მიედინებოდა, ნაწილი კი თვითნებურად მიედინებოდა ზემო ალაზნის საწყავ სისტემაში, ეს პრობლემა დღეისდღეობით აღმოფხვრილია. აბსოლუტურად მთლიანი კანალიზაციის კოლექტორი მოქცეულია მიწაში და ისე ჩაედინება გამწვენ ნაგებობაში. იმ ფაქტს, რომ ზემო ალაზნის სარწყავი არხი გაწმენდილია, მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეებიც ადასტურებენ. მათი თქმით, ხალხი გაფრთხილებულია, რომ აღარ მოხდეს არხის დაბინძურება და სარწყავ სისტემაში ნაგვის ჩაყრა. 40 წელიწადია, რომ აი ეს კანალიზაცია არ იყო, მთელი თელავის კანალიზაცია შიგ ჩადიოდა. არა, გააწმინდეს გასუფთავება, გააასუფთავეს, გააფრთხილეს ხალხი, ნაგავი არ ჩარყურო, თუ სისუფთავია უმაღლესი. მაყოფილები ვართ არხი, რადგან ტრაქტორებიც მუშაობს და ყველაფერი დადიოდა, მოდიოდნენ ყველაფერს. ეხლა სუფთად არის რამე. მრავალი წლის განმავლობაში ზემო ალაზნის სარწყავი არხის პრობლემას ქალაქის კანალიზაციასთან ერთად მოსახლეობის მხრიდან სისტემის საყოფაცხოვრებო ნარჩენებით დაბინძურებაც ქმნიდა. ამიტომ ადგილობრივ ხელისუფლებაში იმედი აქვთ, რომ მოქალაქეების მხრიდან არხის დაბინძურება და ობიექტის ნაგავსაყრელად გამოყენება აღარ მოხდება.